მინდა ჩემი ერთი წუთი დაუთმო იმ ადამიანებს, ვინც 112-ში რეკავს სხვა მოქალაქეების გადასარჩენად. 112-ში ყოველდღიურად 25000-მდე ზარი შემოდის და მათი უმრავლესობა ემოციურად ძალიან დატვირთულია. Და კრიტიკულ სიტუაციებში ითხოვენ ჩვენს დახმარებას. ჩვენ ძალიან კარგად გვესმის იმ ადამიანების ემოციური მდგომარეობა, ვინც შემთხვევის ადგილზე იმყოფებიან, მაგრამ იმისთვის, რომ ჩვენ დავეხმაროთ იმ მოქალაქეს, ჩვენ თქვენი დახმარება გვჭირდება. დახმარება კი იმაში გამოიხატება, რომ ოპერატორის მიერ დასმულ შეკითხვა ზუსტ და კონკრეტულ პასუხს გასცემთ. მინდა ვთხოვო ყველა მოქალაქეს, შეძლებს დაგვარად არ ჩავარდეთ პანიკაში. უპასუხეთ ოპერატორის მიერ დასმულ შეკითხვას, რადგან ზუსტი ინფორმაცია ეხმარება 112-ს სწრაფ რეაგირებაში. შესაძლოა სწორედ თქვენ აღმოჩნდეთ ის ადამიანი, ვინც ის მოქალაქე გადაარჩინა. გახსოვდეთ, სიცოცხლის გადასარჩენად ინფორმაცია გადამწყვეტია. ანუ ხშირია, როდესაც არამიზნობრივად ირეკება 112-ში და არ არის მიზნობრივად განხორციელებული ზარი. ეს ძალიან აფერხებს შემომავალი ზარების დროულად პასუხს და რეაგირებას სხვა საქმეებზე. Торо ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია კონკრეტულად იცოდეს ადამიანმა რას ემსახურება 112, ანუ ეს რო არის საპატრულო, სასტრაფო, სახანძო სამაშველო სამსახურების გაერთიანებული კოლ ცენტრი.